განსაკუთრებით ალბათ გარდატეხის ასაკში ბავშვები რაღაცნაირად იკეტებიან, რაღაც დოზით გაუცხოვება ხდება მშობელთან, აი ნებისმიერ კომუნიკაციის მცდელობას რაღაცა დოზით აგრესიით პასუხობს. როგორ მოვიქცეთ მშობლები, რომ აი ეს ჩაკეტილი სივრცე რაღაცა ფორმით გავარღვიოთ ცუდი ნათქვამი, რომ ეს კომუნიკაცია შედგეს, ის დაგვიბრუნდეს, რომელიც გარდატეხის ასაკამდე იყო. იცით რა არის ეს, არ არის ესე. ღმერთმა დაიფაროს, რომ არ მოხდეს სრული განცალკევება მშობლებისაგან და დაახლოებით 40 წლის ასაკშიც უთანხმებდნენ საკუთარ გადაწყვეტილებას, მაგალითად, აი პრიმიტიული, აი პიჯაკის შერჩევის მომენტში, ან პერანგის ყველა გადაწყვეტილებას უთანხმებდნენ თავის მშობლებს. დედას ან მამას, ღმერთმა დაგვიფაროს. იმიტომ რომ მოზარდობის ასაკის ყველაზე მაღალი ხიბლი ის არის, რომ შენ პოულობ, რომ არ არიან ყველაზე მნიშვნელოვანი შენ ცხოვრებაში, მაგალითად დედა და მამა, უკვე გააზრებული გაქვს, რომ ვერც დედას მოიყვან ცოლად და ვერც მამას გაყვები ცოლად, შესაბამისად შენ უნდა გააფართოო შენი თვალსაწიერი და შემდეგი ეტაპია სწორედ შენს გარემოში, შენს თანატოლებთან განვითარება. რაც არ უნდა წინ წასული მშობელი იყო, თუნდაც ის 20 წლიანი გეპი, რაც გაქვთ გაახლეჩა ასაკობრივი შვილთან, სულ სხვა თაობის წარმომადგენელი ხართ და რაც არ უნდა ეცადოთ, რომ ბევრი რამ გაიგოთ მისი ცხოვრებიდან, რაც არ უნდა უყუროთ იმავე ფილმებს, რაც არ უნდა იკითხოთ იგივე წიგნები, ისინი სხვაგვარად ხედავენ ცხოვრებას. ესაა განვითარების ყველაზე მნიშვნელოვანი ხიბლი. მაგრამ ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ როცა მოზარდი ყავთ, მოზარდებს აუცილებლად სჭირდება გარედან ნავიგაცია. თქვენი მეგობრული ურთიერთობა, რომელიც აუცილებლად უნდა ჩამოყალიბდეს 13 წლის ასაკამდე, გულისხმობს იმასაც, რომ მან უნდა იცოდეს, რომ საიდუმლო ყველა ცუდი არ არის, მაგრამ უმჯობესია თუ რაღაცა პრობლემა შეხედავს, პირველი თქვენთან მოვიდეს, დედასთან მივიდეს, იმ სანდო ადამიანთან მივიდეს, ვინც მას მხარდაჭერას გამოუცხადებს. თუმცა აქაც ხას გაუსვალ ერთ რაღაცას. საიდუმლოებები არის 12-13 წლის ასაკის მერე. უბრალოდ მშობელს სჭირდება კარგი თვალი, კარგი ინტუიცია და ამიტომ პირველი შვილის გაჩენის შემდეგ მშობლები ვალდებულები არიან ცოტა მეტი იკითხონ იმის შესახებ, თუ როგორია განვითარების ეტაპები, რას მიაქციონ ყურადღება. მაგალითად, თუ ხედავს, რომ მოზარდი 2 კვირა და მეტი ჩაკეტილია სახლში, ნაკლებად აქტიურია, მაგალითად, არ ვიცი, აი ბევრი მომენტია ისეთი, მეგობრებს ჩამოშორდა, ხანდახან ადრე წვება ოთახში და შეიძლება იქიდან ან ლაპარაკის ხმა გესმის, ან ტირილის ხმა გესმის, ან ყველაფერი ხდება, აუცილებლად უნდა დასვათ კითხვები. ასევე თუ შენიშნეთ, რომ გიმალავს რაღაცებს, ტელეფონს მალავს, სახლიდან ქრება რაღაც ნივთები, ძალიან დიდი ალბათობით, ხო, კიდევ აი ამის პარალელურად თუ ჩდება მაგალითად ახალი წრე, აჟიტირება, გამღიზიანებლობა, ეს ყველაფერი მიუთითებს, რომ რაღაც ხდება და ჯობია მხარდაჭერა იპოვოთ პირდაპირ მასთან საუბრით, თუ ეს მეგობრული ურთიერთობა არსებობს, ან გაშუალედებით იპოვოთ ადამიანი, ვისაც უფრო მეტად ენდობა და გკითხოთ, რომ რა უჭირს, ხომ შემიძლია დავეხმარო და არა ის, რომ აი მე უპირობოდ ყველაფერს გადაუჭერ.